ეხლა მივიღე ახალი ინფორმაციები, მოვიდა ჩემი მეუღლე და მეუღლემა რა ხდებაო, რა ხდებაო და მე თქვი რა ხდება, არაფერი. ომში ხარო ხო და ხო, ეხლა ომში ვარ მეთქი, ეხლა სულ ომში ვარ მეთქი. აბა რა გააკეთეო, რა თქვი ისეთიო, რომ ვირალურად გავარდა შენი ვიდეო და რო ვნახე 100 კომენტარი აქვს, შიტსტორმინგი გაქო მეუბნება და თქვენთან ერთად უნდა წავიკითხო აი ეს შიტსტორმინგი და გავცე ყველას პასუხი. არ გაინტერესებთ, აი ეხლა ვნახეთ, წავიდეთ ჩემს YouTube გვერდზე. Randomimes ki gaveci pasuhi, magram videoebi da ai am videoebshi. Ese ki Ermile Nemsadzis, Ermile Nemsadzis videos konda. Ermile Nemsadze ro ganvikhile. 2936 nakhva da kommentarebi 123. Es gavtishot ekhla. Da davizqot komentarebis kitkva. Let's go. Aha. Es khali mgoni ver aris motorze. Da 10 like-i. Auf, auf. Au ramdeni hateri mqavs. Me eset da dislikes dauzer. Ra ar gasvenebs adamiano ra unda amkhilo patriarki pchkhilis phasi ar khar da gaqs ra shegikmnia ra gagiketebia tavi vin gonia mibrzandi zvirat dagijdeba patriarktan brzola gmerto rogorc ibnelia upalma gaginatos gonebas vinanuli mogmadlos dino gogitashvili dislikei Modi ese dauzer amas, ra dauzero, aba megobrebo, tkuen gaecit pasuhi. Ese gi, pchkhilis pasits ar kharo, ramkhel ampartavneba shianekhedavt kartveli martmadideblebi. Ese gi, vigatsis pchkhilis pas gadareben. Pchkhilis pasadats ar gamqopeben. Da nakhe ra shegikmnia, ra gagiketebia, meubneba es khali ra. Ekhla amkhals vetqi. Nino, Nino gogitishvilo. Რა შემიქმნია და რა გამიკეთებია კი არა? Შენ პატრიარქს რაც შეუქმნია და რაც გაუკეთებია, ის შეადარე ჩემს საქმეებს და მერე განვიხილოთ, კარგი? Სწორედ მაგაზია საქმე, რომ რაც შეუქმნია პატრიარქს და რაც გაუკეთებია საქართველოსთვის, მხოლოდ საქართველოს დაანგრევის მიმართულებით არის გაკეთებული. დაანგრია და გაანადგურა საქართველო. Გამოაცალა საქართველოს ქრისტიანული ხალხი, გამოაცალა საქართველოს ყოველგვარი სულიერება. Da, მადლობა უფალს ესეთი რაღაცები მე არ გამიკეთებია. Ეხა არა, რა არის იცით? Ამას თუ არ შევხედეთ ცოტა ირონიულად, ირონიულად შეიძლება 120-ზე ამიყვანოს, მაგრამ გავაგრძელოთ. Ესე იგი, პირველი მხილება ვიღაცას ადარებენ პატრიარქის ფრჩხილს, ამ ხელ ამპარტავნება და მე მეუბნება რა არ გასვენებსო, თქვენ რა არ გასვენებს მე კითხვა მაქვს და რა გინდათ საერთოდ ჩემგან. მაინტერესებს რა, თუ არ მოგწონთ ჩემი საუბრები, გადართეთ უბრალოდ ვიდეოები. Ან წადით და გაარკვიათ მე რას ვლაპარაკობ. ეხლა თავი ვინ გგონია, მიბრძანდი ძვირად დაგიდება პატრიარქთან ბრძოლა, ღმერთო როგორი სიბნელე აუფალ. Ну, მოკლედ სიბნელეში მყოფები გასაგებია. Ეხლა წავედით შემდეგი კომენტარი რა იქნება, მაინტერესებს. Თამარი მიჯავია. მიაჯვია რა, მგონი ბედნიერია მანამდე ადამიანი, როცა არ იცის რა უბედურია. Სულ გამოღებული და ნულ დონეზე დასული არსება ხარ. საკუთარ ჭაობში მხოხავი ხარ და ბოლომდე გაწირული. გაუბედურებული არსება, ვინ არის შენი სამხელი უსუსურო? Ვერ შენ გამოხვედი კარგი ვინმე? Ау, როგორ გული მწყდება რომ ქართველი ხალხის უმრავლესობა მთლად გამოყლევდით? Დიახ, გამოყლევდნენ. Ყველამ რომ პოლიტიკოსობა დაიწყო, რასაცაცილო სატირალი რომ არისო, რასაცაცილო სატირალი რომ ვინ დაიწყო შესაწყალ ადამიანო პოლიტიკოსობა, ვინ? ვინ? ვერა. ვერამანთე. Ხეპრე რეგვენო მამათმავლებისა და LGBT გარყვნილების დაკანონება საიდან მოდის რუსეთიდან?
რუსეთის მონახარ, ვიღაცა ხარ. ავადმყოფო. Უფალმა შეგინოს, ნეტა თუ არა ქრცხვენია. Ნეტა შენ თუ არ ქრცხვენია, რომ არაფერს არ აკეთებ. Марина Саташвили. Марине Саташвили. Натия Сванидзе. Ერთუჯრედიანი საცოდაობა. Эй, верт შენ ვერ ამანთე. Сурамис Сагишетიდან ხარ გოგო გამოქცეული. Шен ისეთი სახე გაკ. Ай да განახებთ, რომ მე მგონი შენ უფრო გავხარ Сурамис Сагишетიდან გამოქცეულს. Верц ვერ ამანთე. Ра уцнаури калия. Дия კი, მესმოდა მამაოებზე, მაგრამ უკვე ნეტა ნამეტანი იყო. გადაირევი ადამიანი, სადაც გაიხედავ ყველგან გარყვნილება. დიახ, ნინო გარუჩავა არის აზრზე მოსული. ვინ ახარ? ამისთვის პასუხი გამიცია, თამარი ვარ მეთქი. შვილო ავად ხარ შენ ზეფოჯა ვინება სად ისწავლე არც ერთს არ ეხლა ვერ ვკითხულობ რა ერთი მაგისი წაკითხვის ნერვები არ მაქვს ეხლა რუსულად რა სიტყვებს ხმარობ არ ქცხვენია რა გავიცი პასუხი წადი შენი დედაც აჰა ძალიან მაინტერესებს ნაციონალები რა ძალას წარმოადგენენ. რა ძალას წარმოადგენენ ნაციონალები? არ მაინტერესებს, რატო უნდა გაქცე პასუხი ნაციონალები რა ძალას წარმოადგენენ. ნაციონალები და კოციონალები ერთი და იგივე არიან. კატერინა ტუროია. ნემსაძე უბედურია პატრიარქ ვინ ეკითხება. Ნემსაძე უბედურია პატრიარქ ვინ ეკითხება. Ვერ გავიგე რას ლაპარაკობს ეს. Რამდენს გიხდიან ფულს შესაძოდაო რამდენს? აბა რა გავიცი პასუხი, შე რამდენს გადაგიხადეს ამ კომენტარში, საცოდავი თავად ხარ თუ ვერ ხდებით მე ვინ ვარ? კარგი, წავედით თაზო. Ну, ახლა რა არის, იცით მეგობრებო, თქვენ რო გონიათ რომ მე ვიგინები ახლა ტყუილ უბრალოდ, ხო? ერთ კომენტარზე ვიგინები და აი ამ დღეში ვარ მე და ესეთი რაღაცები უნდა მოვისმინო რა, გავუძლო და ავიტანო, ხო? Ну, სადღაც აი აიფსება ხოლმე და ვიღაცას შერჩება მე ჩემი ლანძღა. ლაზარე, ხო ხედავ არ, ახლა გესმის ალბათ, გაიგებ ჩემსას. მოიცადე, წავიკითხოთ რა. Წავიკითხოთ, გავაგზელოთ. Ნამდვილად გამოსაჯანსაღებელია ეს ხალხი. ერმილე ჩვენი ძმა, მოვაბრძოლის დრო, ჩვენს ვიცდით და ამას ლაიკი დამიწერია და გულით დაუწერია ვიღაცას. ნინო გარუჩავა, მართლა ღმერთი თუ გადაგვარჩენს თუ არა და გლახათაა ჩვენი საქმე და ამას უპასუხე, რომ რას ქვია მართლა ვინმეს იმედი ქონდა ცხვისი თუ? Მე ქრისტე ღმერთის მტერი ხარ, ეგ თუ იცი, პირდაპირ ღმერთს ლანძღავ. უიდედა. შენაირი და ერმილეს ნაირი ქართველები ღმერთმა უმრავლოს საქართველოს. იეს. ამინ მეთქი, მე მგონი ეს დავწერე, ხო? გოგო, რას მანერვიულებ? ეხლა შენ გამიხდი სანერვიულო, სადარდებელი. 100%-იანი მართალი ხარ, მაგრამ ჯოჯოხეთის ცეცხლს ეთავენშები და ამ უსამართლობას შეეწირები. მოიცადე? Ну, გეშინიათ, გაძლიერდით და გავძლიერდეთ ერთად. ეს მიმიწერია მე მისთვის. И урия Хериха урия Катерина Тороя Эбидзия нубжотиалоб ра გამარჯობა თქალბატონო თამარ კეთილი იყოს გაცნობა მოგისმენთ და მე გეტყვით სათქმელს რაღაც საინტერესოდ მომესმა თქვენი საუბარი და შევაჩერე ყურადღება. Ну თუ ასეთი ძლიერი პიროვნება გძანდებით, რასაც ხედავთ და გისმენთ დიდი სიამოვნებით. პირველად ხედავთ ასეთი ვინ გაგამწარათ ან
რამ გაგამწარად მაინტერესებს, თუ შეიძლება ჩამოყალიბდეთ თქვენ სათქმელი რომ დრო დავზოგო გაგვეცანით, ვის ამხელთ ან ვის მოძღვრავთ, გისმენთ ერმილეს რას ერჩით, ესეც მაინტერესებს. Ხალხი არ უსმენს აშკარად ჩემს ვიდეოებს და რაღაც წინასწარ გამოაქვთ ხოლმე აზრები რა. Რას ერჩითო და რა ვინც ჩემს ვიდეოებს უყურა უყურეთ ალბათ მიხვდებოდით რომ ერმილეს არაფერს არ ვერჩი, ხო? Ხო, ვის მოძღვრავთ? Ვის მოძღვრავ? ვინმეს მოძღვრავ? Vin gagamțarat, ravici, arvița, chime, vin gagamțarat, ha, ha, ragața, gaurkolat sau proptul, rahte, arusmen, în ce-mi sui de obza, mere nerozim șli în holme. Patono gvelesa, gvelesa, ha, ida pe saheli, am hrza, am smit adros, agar davut mob. Met dros, agar davut mob. Iți viniți, ia nese megobre, vă ger comentarii, complimenti rogetuian, complimenti roșemogi drebian, da mere. Vitom ragazes გამოკითხავენ რო ჩაგაწვეთებენ შხამს ესენი არიან გველესიანები აი გველესები არიან ესენი გველესიანებს არაფერს არ ვერჩი აი გვარში უდევთ პირდაპირ კოდი 60 ხო წავიდით ახლა ალექსი v1x თავისთავად დაარიგო შკუა ერმილე ნემსაძე მაგ იდიოტმა Rodis gaigeben genatsvale am qvelapers guli. Qochaxt. Darejan magari komentari iqo, momeçona zalyan. Shen gagaxaros gmertma, imitom rom sul simartles ambob, srul simartles ambob, areçqinos ermiles, magram imdens mied moedo rom ver miuxti disit kva undo da. Arvici, la unde upa suhu amas. Arvici, mi-e ermilas, xirat arvusmen, magram, razgamom examenul, sim videos, mă uțmine, da, pasuhi gaveci. Rasnișnos, mates, ozdaut, hihuti, simartle, da, araperi, simartle, scar, da, a, udriz, esaia, ține să-l metrole, spiri, ține să-l uțcheba, șuidi, metod, met, Emanuels, Beplius, mat, esragas, gaurko, velienițeria, da, echla, amis, cakit, huistavime, akarmakus. Სწორედ ასეთი თემების გამო ვარ დაბლოკილი Facebook-ზე. Ბევრი ნაკოშხალიც მაყარეს და ტალახის ბლომად მომხვდა. Ერთს ვიტყვი ამჯერად, საპატრიარქო და ხელისუფლება ერთი სისტემის მსახურები არიან. Დიდი ხანია, გაიყიდნენ. Დიახ, დიახ, ზურა, დიახ. Წავედით ნინო მე დიდი ხანია ვიცი ვინც ხარ, გეთანხმები ყველაფერში, რასაც ფიქრობ და რა აზრიც მაქვს იმ საკითხებზე, რასაც ეხები, შენ ხმა მაღლა აშღერებ, მამაცი ადამიანი ხარ, მეტად გაგაძლიეროს იესო ქრისტემ და არ მოგაკლოს თავისი მფარველობა, ამინ. Უფალიქ ფარავდეთ. Ბოლოჟამს ბევრი გამოჩდებაო და აი და მე ამას ვუპასუხე ესეთი რამ. Bolo jams ori kabiani gamochteba, romelis Kristes situas ikadagebs, mas Kristian Kristes nairat gangmiraven iksadats Kristes atses jvars, tsxetashi. Sam dghenakhvari khels veravinda adebs mis gvamebs, izeimeben mat gardatsvalebas da miulotsaven ertmanets. Sam dghenakhvris mere Kristes nairat sasstsaulebrivat aghsdgebian orive da gaismeba tsidan khma amodit. Orive amagleba tavis tavs zeca, orime aimaglebs tavs zeca, ai isits. Ეს უპასუხე იმიტომ რომ ნახეთ მეგობრებო ეს რეალური არის ეს საკითხი იოანეს გამოცხადებაში ნახეთ რა წერია რა რომ ქრისტეს ორი რჩეული ეყოლება კავიანი და ესენი იქადაგებენ ქრისტეს ჭეშმარიტ სიტყვას მათ მიეცემათ ძალაუფლება სამ წელიწად ნახევარი და სამ წელიწად ნახევარი ესენი იქადაგებენ ქრისტეს ჭეშმარიტ სიტყვას ყველას ეს შეეზიზღება იმიტომ რომ ისინი აბსოლუტურად სხვა რამეს იქადაგებენ ვიდრე დღემდე ქრისტეს გვაცნობენ ჩვენ იმიტომ რომ ისინი ჭეშმარიტ ქრისტეს სიტყვას იქადაგებენ და ეს არავის მოეპრიანება ამიტომ სამ წელიწად ნახევრის მერე ამოვა ქვესკნელიდან ურჩხული და ამ ორივეს მოკლავს იმ ადგილზე სადაც ქრისტე აცოს ჯვარს ეს არის მცხეთა ჯვარი სავარაუდოდ სვეტი ცხოველიც ნაგულისხმებია. Ხო და მთელი მსოფლიო იზეიმებს ამ ორი ადამიანის მოკვლას. Იმიტომ რომ როგორც იქნა მოიშორეს ურჩხულები თავიდან ეგონებათ, ხო? Da, მე სწორედაც რომ სასწაულებრივად
მესამე დღეს სამ დღენახევრის მერე გაცოცხლდებიან ეს ადამიანები და აღიტაცებენ ზეცაში. Amaze guiqobodne, imiton Elia da Enoki unda gamochdes, ik ar aris nakhsenebi megobeba, arts Elia da arts Enoki, pirikit, metsats getqit, ik gamochdebian ori kabiani. Kabiani, ik tunikiani artseria, kabiani da kabianebi arian khalebi, an berebi, da berebi ar aris savaraud nagurze, an berebi iknebian, magram me upro fikrob, ro eseni iknebian khalebi, ori rcheuli khali ikneba. David scot kide, aba asoci comentarii cu acest asacit xavelin, asacit. Iacobi gagde tu asetic argihar vachroba, ha? Iacobi gagde tu asetic argihar vachroba. Verga vigi acrațele. Viga Rusia, așcarat, Caterina, da, Google și Uber, Google-is translated, zima saknara, Google-is Targmanit Rusia vigața. Uria aris vigața, ai set comentarii și vinți să știți ce litra. Gamartului, cartului, vizea țara, cartului, cartului, comentarii, dar țările sunt Uria. Ai rusul în țară, vita și vinți țări, arții mazar cu tulul obhol, mai greu va ignore. Es suleli, cali, saier tot cristiani tua. Metu sulelat mtuli, șentroli, har, bupa suhease. Iahos, mulțume, har. Arți Iacovelici, vinarista, arți cristiani, fașisti, teta, arițian, fașiste, vinarian. Sanam, ce-l mi-uhdebit, vinshar, tavadrom, vitrat, cu ani gulis, satkivari, tu kadaget, concretul lati kadaget, esi se viscule sa arista, ai se tiraga sa uthari, met iraga una gitrat, exas video, unde m-a pucat, ari le da, oila și ce-l gulis, kivis, gama utkav, tu e zareba, ureba, ce-l imbrali araris. Atik. Კაცი ხართ ქალო. Კაცი ხართ ქალო. Ათი კაცი ჭინკები თუ სადმე დედამ შვილი დაწყევლა ყველა ეგეთი ხალხი ნულები უი ბოდიში ქალბატონო უსრულა ხო კრძალავს სიტყვას დედას ძმას მამას. Ვერცა გავიგე რეები წერია. Რას ბჟოტიალობ ვერ ვიგე გავიგე. Რა გავიგე პასუხი ვერც მე გავიგე რა ვერ გაიგე. Deda, შემეცოდა ეს საბრალო ქალი, რა ეშველება ეხლა ამ საბრალოს. Deda, მარტო მე ვარ თურმე საბრალო ამ ქვეყანაში. Შენ თავს მიხედე და შენი თავი შეიცოდე. Deda. Ვინც პატრიარქს გალანძღავს, ჩაუვარდეს ენა მუცელში. Ხედავთ რაფერ მოგველია ეშმაკი უბედურება. Მოგველია, მოგველინა. Mugulina. Vins, scuodes, imas miuvides, șenic, eula, miuțerem. Subta gijihar. Criste, gigat, ședeli. Noi, ce de echlave, șeva, sorec, mi-a govreba, gigat, aracunei, zeros, gijat. Am ghitharit, ce-mi telefonii, ertasos rovacer, schoasos, cers, ghija cerat, scrisa. Zalian sudat mșelot, da, hals nu, kadageb, este zvigața rusi. Gnerti, asuh, smogt hot, struarkski, mama Gabrieli, zauget, ragața, bla bla. Esegi, ve omot sa patriarcos. Arbe omot, pasuhi mothovot. Gwelesiani, mevedreba mithari, o, ravici, rasme ugne, barvici. Gwelesiani, tu gwelesa. Siguaruli har, tamar, gwerti, shen, tan aris, amin, amin. Shen gai hareda, idregzele, tamar, male, male beurs, aichileba, tvalebi, amin. Istina. Ergavi gerațeliac. Icinis, mem gerarom tamar mepis reincarnația har. Mem uque meț gera metchi veu nebi meț. Agzalian momeț o necoceac netar, arian martalni. Argia, meț momeț o na. Germaneli arari suria, meu pasuhe. Arian Germania și Țuriebi.
So, ეხლა წავიდა, შო, და ეს იყო და ეს, მეტი არა, 120 კომენტარი იყო უკვე. თუ მხოლოდ. ასოცი კომენტარი. ასე რომ მეგობრებო, არ გეგონოთ რომ ეს ვიდეო არის გამონაკლისი რა. შეიძლება 120 კომენტარი ერთ დღეში გამონაკლისია, მაგრამ ასეთი არაერთი კომენტარია კიდევ 600 რამდენი ვიდეო მაქვს, რა ვთქვი? გაჩვენოთ. და ვიღაცას გონია რომ მე ერთი რაღაცაზე ავარდები ხოლმე. ამხელა ზეწოლა მაქვს მე სერიოზული. 638 ვიდეო მაქვს მეგობრებო რა. 638. ვისაც გაინტერესებს ჩემი CV წერია აი აქ. ყველა ინფორმაცია არის აქ მოთავსებული. ნახეთ. აი აქ არის, აი ამ ჩემს არხზე თუ ჩახვალთ, აქ არის ჩემი CV განლაგებული. შეგიძლიათ გადახედოთ, გადაავლოთ თვალი. გადაავლოთ თვალი, რა განათლება გამივლია და რა გამიკეთებია ცხოვრებაში. იმ ქალბატონიც არ იყოს, რომ ეუბნება, რა გაგიკეთებიაო. არც უნახავს რა გამიკეთებია და თან მეკითხება რა გაგიკეთებიაო. მადლობა ღმერთს, რომ ის არ გამიკეთებია, რაც პატრიარქმა საქართველოს გაუკეთა. მადლობა უფალს. ენუქი ვინ არის? საქართველოს ისტორიას აყალბებს? ხო, ხედავთ, რამდენი დაიკონები გყავს გამოსაჯანსაღები, ხო? დავით, ენუქის წიგნი მე არ მაქვს წაკითხული. მე მაქვს ენოქის წიგნი ნათარგმნი. ენოქი არის ნოეს დიდი ბაბუა და ენოქი ახლა ვინც არის, ვინც წერს ეს რაღაცეებს, გამოკვლევა თუ რაღაცა რო გააკეთა, არ ვიცი. მაგის წიგნი მე არ მაქვს წაკითხული, მაგის ვიდეოები 1-2 მაქვს ნანახი და აქა იქ რაღაცა შეიძლება ზერელად გავიგო. ვერაფერს ვერ გეტყვი, ვინ არის ენოქი. და მართალი გითხრა, არც მაინტერესებს მაგის წიგნის წაკითხვა რა. რას ფიქრობთ თქვენ, მეგობრებო, აბა? საზოგადოების აზრი არის ეს. საზოგადოების აზრი. ქრისტე 0,1% ადამიანებს აგებინებდა. და ქრისტემ იმიტომ თქვა, თქვენ ჩემზე მეც შეძლებთო, იმიტომ რომ დღეს ჩვენ 0,1%-ზე მეტ ადამიანს ვაგებინებთ ჩვენ ხმას. ამიტომ არის ის, რომ ჩვენი ხმა ვინც გაიგო, აქედან ყველა ვერ მიიღებს. ქრისტემ ყველამ ვერ მიიღო, ქრისტემ მიიღო მხოლოდ 1%-მა ალბათ. მე არ მიკვირს ეს ამბავი რა, არ მიკვირს. ეხლა რატო ვიგინე მე გუშინ? გუშინ იყო, გუშინ წინ. გუშინ თუ გუშინ წინ? გუშინ იყავი თბილისში? ხო, გუშინ რატო ვიგინე? დაძაბული მდგომარეობაა, მეგობრებო. ესე იგი, ახალმთვარეობაა მორიელში. და ეს მორიელის ახალმთვარეობა პირდაპირ ნერვებზე უტყავს ადამიანს რა. და ერთმა კომენტარმა ისეთი მაგარ ნერვში ჩამარჭო, რომ გადამეკეტა რა. ხო, და მე რო გადამეკეტა, აი ერის მამად წოდებულს მოეცხო ზედ რა და ღმერთმა შეარგოს. ისე შეარგოს, როგორც მიუვიდა მაგას, ეგ ყველაფერი რაც თქვი. ასე რომ მადლიერი იყავით, რომ სხვებს არ მოეწყოთ. ეს დაძაბულობის ერთ-ერთი გამოვლინება. ხო, და როდესაც აქტივისტი ხარ და როდესაც თემებს განიხილავ და ეხლა წაგიკითხეთ 120 კომენტარი ერთდროულად, ეხლა თქვენთან ერთად რო არ წამეკითხა, იცოდეთ, რომ ეს იქნებოდა ჩემთვის როგორი რაღაც, იცი? ვიგინებდი კი არა, ალბათ გადავირეოდი. ხო, ხედავთ, ერთად რამაგრად გადავიტანეთ ეს ყველაფერი, ხო?
ამიტომ არის ძალა ერთობაში, ძალები ნაწილდება ერთმანეთზე. Ამ შემთხვევაში ხო მე ვარ თქვენი მადლიერი, რომ დარჩით ჩემთან ერთად და მოისმინეთ ეს კომენტარები, იმიტომ რომ თქვენ დამეხმარეთ მე, რომ აი ამ კომენტარების ზეწოლა თქვენთან ერთად გამენეიტრალებინა, ხდებით? Da, ეხლა მე არ გახოთ ხოლმე ჩემ კომენტარებს თავს და იმ ზეწოლას, რაც ჩემზე ხორციელდება, მე თქვენ არ გახოთ, არასდროს არ გამი ესე არასდროს არ დამჯდარვარ და არ მომიხოვია თქვენთვის თავზე, მე რეებს მწერენ პირადში, ხო? Da, იცოდეთ რომ ეს არის ერთი პატარა ნაწილი იმასთან და შედარებით, რაც მე პირადში მივიღე, იმხელა შეურაცხყოფები და იმხელა უაზრობები, მაგრამ აგერ როგორც ლაზარი ამბობს, ვიბრძვი, რომ ეს ყველა ადამიანი ვიცი და ხვდები, რომ ყველა არის. Ესე იგი, ძალიან ცუდ დღეში სიბნელია საქართველოში გამეფებული და ბურუსში არის, აქ ყველას ჯადოა გაკეთებული და მე კი არა გეუბნებით, ვისგანაც აქვს ჯადო გაკეთებული, ურიებისგან და ურიების მოდგმისგან, ქრისტიან მართლმადიდებლებს რო უწოდებენ თავს. Აი სწორედ ამათგან აქვს ყველას ჯადო გაკეთებული და არიან ძირითადად სპეცნაზმელებს რო დააპროგრამებენ ხოლმე, შენ ახლა ამას გააკეთებ, აი ესე დაპროგრამებულები რა. Როგორც ხედავთ, იწყევლებიან კიდეც, იგინებიან კიდეც, დედის ტრაქსაც მაგინებენ, წყევლასაც მიწაში ჩაუდივარ და ამოუღივარ ძალიან ბევრს და ეს თქვენთვის თავზე არ მომიხვევია მე, მაგრამ მე როცა ვიწყებ ხოლმე უკვე გინებას, ო ეს გიკვირთ თქვენ. Ამიტომ კარგი იქნება თუ გაითვალისწინებთ ჩემ მდგომარეობასაც, რომ ჩემი ნერვებიც არის რაღაც დონეზე ლიმიტირებული რა, რომ მეც მაქვს მოთმინების ფიალა. აქედან გამომდინარე, რომ მე როცა ვიწყებ გინებას, უნდა გაიგოთ თქვენც, რატომ ვიწყებ გინებას. Ასე რომ ყველას რკინის ნერვები არა აქვს და განსაკუთრებულად ამ მდგომარეობაში, როდესაც შენ პირდაპირ სატანას შეებრძოლები და აქ კიდე დანარჩენები დედაჩემისავით ადგებოდნენ და მომაწყევლიდნენ ხოლმე ღამით. ბრძოლაში ვიყავი, ხო? სუნთქვის ბრძოლაში ვიყავი და ამის წევლა გამეკდა, მაგრამ მაგას თავის ნერვების დაწყნარება უნდა და ყველას თავისი ნერვების დაწყნარება უნდა დღეს და ადგები და მომაწყევლიან ხოლმე შუა ბრძოლაში, მაგრამ არა უშავს მეგობრებო. როგორც დედაჩემს ვაპატიე, ისე პატიობთ თქვენც და ისე მაპატიებთ მეც. ასე რომ ასეა რა. გინებაც და წყევლაც მეპატიება. კაი, წავედი ახლა მე. კარგს იზავთ თქვენც თუ დამეხმარებით აი ამ ბრძოლაში, ხელჩართულ ბრძოლაში და კომენტარებით მაინც უპასუხებთ ხოლმე იმ ხალხს, ვინ ჩემს წინააღმდეგ რამეც უაზრობას საუბრობს. თქვენი აზრით, თქვენი აზრი გაანდეთ ხოლმე იმათ. Ხო და თუ არ დამეხმარებით, აგერ იდექით და მისმინეთ ბელენჩერებივით და იყავით, რა ვქნა. არაფერს არ მოგთხოვთ, ძალით არ დაგაძალებთ. თქვენი ნებით, თუ გინდათ დამეხმარებით, თუ არა და არ დამეხმარებით. ეგეც თქვენი გადაწყვეტება, ეგეც თქვენი ნება. კარგად იყავით, მეგობრებო. გაკოცეთ ბევრი, მიყვარხართ ძალიან. თუ ვაგინე პატრიარქს, ისევ თქვენს გამოვაგინე პატრიარქს და არა იმის გამო, რომ მეხუშტურა რაღაც.